დაახლოებით ორი თვეა ყოფილ ცენტრალური პოლიკლინიკისა და ცენტრალური საავადმყოფოს შენობებში მშენებელი 80-მა კაპიტალური სარემონტო სამუშაოები დაიწყო. ფირმის ბრიგადები აღებული ვალდებულებების პირველ ეტაპზე არიან, რაც ობიექტების შიგა ინტერიერის სახეცვლილებისათვის არსებული ფართის დემონტაჟს გულისხმობს. ჩვენ ორი თვეა რაც დავიწყეთ ადგილზე მუშაობა, ეხლა მიმდინარეობს არსებული ტიხრების დემონტაჟი და შემდეგ უკვე მონტაჟი, რათა გაკეთდეს სტოლების ბინები, მოიწყო შიგნი ბინები. Სულ არის ამ შენობაში 57 ბინა, ოჯახი, აქედან არის 13 ერთოთახიანი, 27 ოროთახიანი და 17 სამოთახიანი ბინა. ეს უნდა ჩაბარდეს, აი ყველაფერი უნდა იყოს შიგნი, რაც საჭიროა არსებობის და ცხოვრებისთვის, კი, ავეჯის გარდა ყველაფერი იქნება შიგნით. ორივე ობიექტზე სამუშაოების დამკვეთი ამერიკული ორგანიზაცია USAID-ია. კონტრაქტორები კი მუნიციპალური განვითარების ფონდი და ტეტრაცეკი გახლავთ. შემსრულებელი თბილისური ფირმა მშენებელი 80 ძირითადად ადგილობრივი კადრითაა დაკომპლექტებული. მათ შორის არის დევნილი მიშა წითელაშვილი, რომელიც ესტაპონში იძულებით გადაადგილებული პირის სტატუსით რამდენიმე წელია ცხოვრობს. მან იცის, რომ შენობაში გარკვეული კვადრატები მისი საცხოვრებელი ფართი იქნება, რომელიც მას საკუთრების უფლებით გადაეცემა. Titan met titan მშენებლობაზე ვარ დასაქმებული და ამისათვის ყველას ვეხმარები სიწყიერად და დასაქმებულიც ვარ. დასაქმებული ვარ ასე რომ როგორ გითხრათ ყველაფერი არის საშუალებები მოკლე ხანებში დავიწყებთ მშენებლობას და ძალიან ინტერესით ვარ და დაინტერესებული ვარ რომ მივიღო ჩემთვის ბინა და მქონდეს ბინას. არაოფიციალური ინფორმაციით ორივე შენობებში იძულებით ადგილმონაცვლე პირები შესახლდებიან. ამ ეტაპზე ბინებს კერძო საკუთრებაში ისინი მიიღებენ, ვინც ამ რამდენიმე წლის წინ კვალიტის დასახლებაში არსებულ ორ საცხოვრებელ სახლში ბინით ვერ დაკმაყოფილდა. ყველა დევნილი ზესტაფონის სხვადასხვა სახის პროგრამით სარგებლობს. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე აღრიცხვაზეა 367 დევნილის ოჯახი. გასულ წლებში დაკმაყოფილდა 130 ოჯახი, მათმა მიიღეს საცხოვრებელი ფართი კვალიტის დასახლებაში, მაღლაკერძის ქუჩა 11-ში და მაღლაკერძის ქუჩა 5 ნომერში. რაც შეეხება დღეის მდგომარეობით უბინაო დევნილი, არ გვყავს ისინი, შეფარებული არიან ახლობლებთან, ნათესავებთან, ზოგს აქვს კერძო საკუთრება, ნაყიდი აქვს საცხოვრებელი სახლები. გვაქვს 7 ობიექტი დევნილთა კომპაქტურად ჩასახლების, სადაც 68 დევნილი ცხოვრობს. ისინი ელოდებიან მომავალში თავშესაფარს. არის სახელმწიფო პროგრამა 2012-2014 წლებისათვის დევნილთა გრძელვადიანი საცხოვრებელი პირობებით დაკმაყოფილებისა და ამ შემთხვევაში ისინი მიიღებენ კერძო საკუთრებაში საცხოვრებელ ბინებს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ პერიოდისათვის ყავს 10 დევნილი ოჯახი ნაქირავებ ბინაში, ისინი თვითონ იხდიან ქირის თანხას. ერთი ოჯახი ყავს სოფელ კლდეეთში, ცხოვრობს რკინის ვაგონში და ალბათ, როდესაც განაწილდება ბინები, რომელსაც უახლოეს მომავალში ველოდებით, ისინი დაკმაყოფილდებიან პირველ რიგში საცხოვრებელი ფართით. პირველ თებერვალს გაეროს წარმომადგენლები შემოვიდნენ ზესტაფონის რაიონის ტერიტორიაზე და მათმა შემოიტანეს ტვირთი საყოფაცხოვრებო ნივთები, ეს იყო საწოლები, ლეიბები, საბნები, სამზარეულოს კომპლექტი და გაანაწილეს მათმა თვითონ 20 ოჯახზე, 68 სულია ამ ოჯახებში, ეს არის მხოლოდ ის ადამიანები, ვინც ცხოვრობენ კომპაქტურად ჩასახლების ობიექტებში და არ მიუღიათ დღეს მდგომარეობით საცხოვრებელი ფართი სახელმწიფოსგან. დამატებით დევნილთათვის ხორციელდება აგრეთვე რიგი ღონისძიებები ადგილობრივი საბიუჯეტო მიმართულებებით. სოციალურად დაუცველი ოჯახები 5700-მდე სარეიტინგო ქულის შემთხვევაში სარიტუალო თანხას იღებენ 200 ლარის ოდენობით. იგივე თანხას იღებს ყველა დევნილი მისი სარეიტინგო ქულის მიუხედავად. ასევე შემწეობის მიმღებს 70 ოჯახს დეკემბერში ზამთრის სეზონის ხარჯების დასაფარად გარკვეული თანხა ჩამოერიცხათ.
Zestafon del Tari, Gepshi Shesadzlovak, Ideverti Ahali Legionary, Odzats Hradzli Serbi, Ivica Milutinovici Vihilot, Is Turku Sideshi Satruna Shekrebazem of Zestafon del Tabanaks Meoretria Sheoverta, Odzats Hradzli Serbi, Ivica Martshenam Tsuelikahlaut, Tavis Karieris Manzese Perkurtas, Serbeti Sadak, we process Umaglesi Division Debis Hodashok Lubepshi was Barezia, Imeruluk Lubisa, the Balkanelli Perkurtelli Samuallo Urte Tobisakit, his Satruneli Shekrebis, Slelopis as Kair. საფეხბურთო კლუბმა ზესტაფონმა თურქულ სიდეში უკვე მესამე ამხანაგური მატჩი ჩაატარა. მესამე მატჩი მათი მეტოქე უკრაინული უმაღლესი ლიგის წარმომადგენელი ქალაქ პოლტავის საფეხბურთო კლუბი ვორსკლა გახდათ, რომელთანაც შეხვედრა იმერულმა კლუბმა 1-1 დასმო. Morning sparring match ზესტაფონი პოლონეთის უმაღლესი დივიზიონის წარმომადგენელ გდანსკის ლეხიას წინააღმდეგ 9 თებერვალს გამართავს.